ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმძლესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრუნო იმისთვის, რომ იარსებო. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობის მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია. ყოველ ხუთშაბათ საღამო 7 წუთზე არის ჩვენი საავტორო გადაცემა ფიქრები მამა პეტრესთან ერთად. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, გამოჯანმრთელება სრულიად ერთ სრულიად კაცობრიობას. მადლობა იმისთვის ხარ ჩვენი ეთერის სტუმარი მამა ილია ჭიღლაძე, მანჩესტერის სამრევლოს წინამძღვარი, რომელიც ფართო საზოგადოებისათვის არის ცნობილი, მაგრამ ძალიან მიხარია რომ დღეს არის ჩვენი ეთერის სტუმარი და ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო საკითხებზე. მოგესალმებით მამა ილია და დაგლოცეთ. ტექნიკურად თუ შეიძლება ხმარო უფრო მეტად მესმოდეს, ამიტომ ძალიან გთხოვთ ტექნიკურ მხარეს ეს ხარვეზები გამოასწოროთ. მამა ილია, ჩვენ ვიცით რომ მთელი მსოფლიო, მათ შორის საქართველო, მათ შორის თქვენს, სადაც იმყოფებით, ვართ ყველა დიდი გამოწვევის წინაშე და ამ გამოწვევას ქვია ბუნებრივია ვირუსი. მე მინდა პირველი კითხვა დაგისვათ, როგორ გძანდებით თავს, როგორ გწნობთ ამ ჩაკეტვის პირობებში და როგორია უცხოეთში, კონკრეტულად დიდ ბრიტანეთში მყოფი ქართული სათვისტომოს მდგომარეობა და რამდენად ხშირად ხვდებით ქართველებს და რამდენად ხშირად გაქვთ ერთმანეთთან ურთიერთობა და რა არის უმეტესად იქ მყოფი ქართველების ძირითადი პრობლემა და რაში ხედავთ გამოსავალს? ну მოგეხსენებათ, მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა სტუმრობისთვის, წეღან მიწვევისთვის. მე მგონი არის რა დაჩემი ხმა. რაც შეეხება ვითარებას, ну მოგეხსენებათ, იზოლაცია, სახლში ყოფნა არის ყველაზე დიდი რეკომენდაცია თავის დაცვისათვის და ფიზიკური არსებობის შენარჩუნებისათვის. ორჯერ რამდენიმე თვის მანძილზე იყო ლოკდაუნი, რაც გულისხმობდა მკაცრად იზოლირებას, სახლში ყოფნას. სამსახურების უმეტესობა, მაღაზიების უმეტესობა იყო დაკეტილი. პირველი ლოკდაუნის დროს იყო სკოლებიც დაკეტილი, შემდგომის ლოკდაუნის დროს არ იყო სკოლები დაკეტილი. და იყო მაქსიმალური მოწოდება, რომ თავი შევიკავოთ გადაადგილებისაგან, ზედმეტი სიარულისაგან, მისვლა-მოსვლისაგან, ოჯახებში სტუმრობისაგან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ქართველთა ნაწილმა გადაიტანა COVID-ი. ღვთისწყალობით მე არ ვიცი, რა თქვა, ფატალურად დასრულებულიყო, ანუ ღვთისწყალობით ყველა ინფიცირებული გადარჩა, ქართველებზე ვსაუბრობ. და რა თქმა უნდა, ხრჩება იმის იმედი, რომ სამედიცინო მიღწევები და ეს მიმდინარე ვაქცინაცია, რომელიც ამ თვეში უკვე იწყება და დაიწყო ბრიტანეთში, დაასრულებს მალე პანდემიას. სადღაც ალბათ 2-3 თვეში ბრიტანეთში სავარაუდოდ პანდემია უნდა დასრულდეს. Ну, რა თქმა უნდა, საქართველოში სხვა მოცემულობა გამომდინარე სხვა სამედიცინო მომსახურების დონიდან და ასე შემდეგ. ვაქცინაციაც, როგორც მე ვიცი, აპრილის თვიდან იგეგმება და მანამდე, რა თქმა უნდა, მთელი ზამთარია. და ძალიან გულიმტკივა, რომ საქართველო იქცა ლიდერ ქვეყანად COVID-ის გავრცელების კუთხით, რადგან მოგეხსენებათ, უკვე მსოფლიოში ნომერ პირველ ადგილზე დადგა საქართველო 100,000 კაცის კაცი ინფიცირების მაჩვენებლით. მამა ილია, გარდა იმისა, რომ ჩვენ თქვათ ამ ტიპის პრობლემის წინაშე ვდგევართ ისე როგორც სხვა დანარჩენი სახელმწიფოები, კიდევ რა კუთხით ჩანს თქვენი გადასახედიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ისეთი მოწესრიგებული ქვეყნიდან, რომელშიც თქვენ იმყოფებით,
რა კუთხით ჩანს კიდევ საქართველო, კიდევ როგორ შეაფასებდით მეტი ობიექტურობისთვის, როგორ ხედავთ გამოსავალს, კიდევ უფრო მეტად რა ტკივნეული მხარეები გამოჩნდა თქვენი თვალსაწიერიდან, ჩვენი მხრიდან, რაში უნდა მომნახოთ გამოსავალი, რა უნდა გამოვასწოროთ და რა არის უფრო მეტად გამოსასწორებელი და რატომ მივედით პრაქტიკულად ამ მდგომარეობამდე? ჩვენ ვიცით წმინდა მამების გამოცდილებიდან, საეკლესიო სწავლებიდან გამომდინარე, რომ ყველა რაღაც ფიზიკური ტკივილი გამოწეული არის შინაგანი მდგომარეობით, შინაგანი გაახრწნით, შინაგანი რაღაც არასწორი მიდგომებით და დამოკიდებულებებით. თქვენ როგორც სასულიერო პირი, როგორ შეაფასებდით და რა არის ის მდგომარეობა, რამაც შეიძლება ჩვენ გარკვეულწილად რაღაც ჩიხამდე მიგვიყვანა და როგორ შეიძლება იქიდან გამოსავალი ერთად მომნახოთ? ნამდვილად მნიშვნელოვანი კითხვა არის. ყველაზე მეტად გულსატკენია და საწყენი, რომ ჩვენ ხალხს სექტემბრამდე, რადგანაც პრაქტიკულად არ შეხებია პანდემია და ეპიდემია და პრაქტიკულად ერთეულ თითის დასათვლელი შემთხვევები იყო, მთელი ეს ზამთრიდან ვიდრე აგვისტოს ჩათვლით, პრაქტიკულად მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა ვერ გააცნობიერა საფრთხეები. წარმოიშვა რაღაც ზღაპრები, მითოლოგია, რომ ვირუსი არ არსებობს, პანდემია გამოგონილია ადამიანების სამართავად და ათასი რაღაც ზღაპარი და მითოლოგია. და ანუ პრაქტიკულად იმის თქმა მინდა, რომ იყოს სრულიად არასერიოზული, დილეტანტური და გაუთვითცნობიერებელი დამოკიდებულება ადამიანთა დიდი ნაწილისაგან, რა თქმა უნდა ყველასგან არა, მაგრამ ერის გარკვეული დიდი ნაწილისაგან, მათ შორის იმათგანაც, ვისაც ევალებოდა სულიერი და სამოძრო პასუხისგებლობა, მზრუნველობა და აი ამ საკითხების მეტი გათვითცნობიერება. მე ასევე ექიმების და სახელმწიფო, მე გულისხმობ, ესე იგი ჯანდაცვის სისტემის მართველი მედიკოსებისა და სახელმწიფო პოზიციაც მიმაჩნია, რომ უფრო მეტად მკვეთრი და მკაცრი უნდა ყოფილიყო, რომ ადამიანებს გაეგოთ მეტი რამ აი ამ საშიშროების შესახებ და უფრო სერიოზული დამოკიდებულება ყოფილიყო. და აი ელემენტარულად ყველა ვიცით, რომ აი სოციალურ ქსელში იდებოდა, ვთქვათ, რომ იტალიაში გარდაიცვალა, ვთქვათ, 500 ადამიანი სიტყვაზე და აი ამ ელემენტარულ პოსტს, რომელიც რა თქმა უნდა არის სამგლოვიარო და სამწუხარო, შეიძლება ქონებოდა ათასობით ჰავ-ჰავის, ანუ სიცილის სმაილიკი, რაც აი წარმოუდგენელი ადამიანური უგნურება არის და გულგრილობა თუ გაუცნობიერებლობა, აზროვნების დიდი დეფიციტი, რომ როგორ შეიძლება ვიცინოთ და სასაცილოდ მიგვაჩნდეს COVID ვირუსის გავრცელების სისტემები, რაც იყო მაშინ იმ ქვეყნებში, თქვათ იტალიაში და სხვაგან. და სამაგიეროდ, ესე იგი, ჩვენთან რახან არ იყო და საკუთარ ტყავზე მაშინ ვერ გამოვცადეთ საქართველოში, ჩვენ არ გვეჭერა გულისხმობ ხალხის დიდ ნაწილს. რატომ მივედით მამაო ამ მდგომარეობაში? აი სექტემბრიდან შეიცვალა ვითარება და მე მგონი თანდათან ხდება ყველა, რა ხდება. რატომ მივედით ამ მდგომარეობამდე? ზოგადად ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ვიღაცას ეს არ ესმოდა, ვიღაცას ეს არ ეჯერა, ვიღაცა კიდე ამას აბსოლუტურად ზერელედ უყურებდა, დასთინოდა კიდეც ამ ტიპის, ვთქვათ, განცხადებებს და ამ ტიპის გამოხმაურებებს, მაგრამ ეს მარტო ამ მიმართულებით არ ვლინდებოდა ზოგადად, ასეთი სკეპტიკური დამოკიდებულება, ცინიზმი და სარკაზმი ზოგადად ყველაფრის მიმართ თითქოს ცინიკური დამოკიდებულება გაგუჩნდა ადამიანებს. და ყველაზე მტკივნეული ის არის, რომ ერთმანეთის მიმართ, მამაილია და თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ რომელიც უამრავ სტატუსებს უძღვნით აბსოლუტურად ყველა მოვლენებს, რაც ხდება საზოგადოებაში, რომელიც აბსოლუტურად გამოირჩევა თავისი შეხედულებით, თავის დამოკიდებულებით და პოზიციების დაფიქსირებით და ამას ძალიან თამამად და მკაფიოდ დაფიქსირებთ. როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ შევიცვალეთ ასე ერთმანეთის მიმართ და ერთმანეთის მიმართ ადამიანებს ასეთი დიდი დოზით? რატომ დაუგროვდათ აგრესია? და კიდევ, თუნდაც ის ადამიანები, ვინც თქვენ ახსენეთ პირდაპირ თუ ირიბათ, ვისაც ხელეწიფებოდა, რომ კიდევ უფრო მეტი მობილიზება გაეკეთებინათ და ექადაგათ თუ მოძღრული დამოკიდებულებიდან გამომდინარე საზოგადოებაში გავრცელებინათ ხმები, რომ მოსახლეობა კიდევ უფრო მომზადებული გახდეთ ამ ტიპის გამოწევას, ისინი პირიქით გვიმტკიცებდნენ, ეს ცოტა ფანატიკური დამოკიდებულება ხომ არ იყო და რისგან იყო ეს ფანატიზმი გამოწვეული?
მართლაც პირველ რიგში რა იწევს აი ამ შიდა დაძაბულობას, ურთიერთზიზღს და თქვათ მუდმივ ქიშპს. ძირითადად მაპროვოცირებელი არის გამეფებული უსამართლობა. უსამართლობა იწევს ანტაგონიზმს, ბრაზს, ზიზღს. და ჩვენ ვიცით ისტორიულადაც, აი მაგალითად 1917 წლის რევოლუციას რა მოხდა, რამ ხელა სისხლი, მაგრამ ეს სისხლი იყო და დარბევა წინა მართველი ფენების, თქვათ, თავადაზნაურობის, სამთავროების და ასე შემდეგ. არა იმიტომ, რომ თქვათ, მოსულ ახალ ძალას რაღაც მაინც რაღაც კანიბალური მოთხოვნილებები ჰქონდა, არამედ დაგროვილი უსამართლობისა და ზიზღის შედეგი იყო ეს, რომ ესე იგი ანგარიშწორება მოხდა იმ წარსულ დანაშაულებებზე იმ სახით, რა სახითაც აი 1917-დან 20-იან 30-იან წლებში მოხდა ძალიან დიდი სისხლის ფასად და თანაც აი ამ ანგარიშწორების დროს უკვე ტყუან მართალი აირია ძალიან ბევრი ტყუილად დაზარალდა, ზოგი შეიძლება დამნაშავეც იყო და პასუხი აგო. და ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ როცა საზოგადოებაში გარკვეული თემების არ გადაჭრახდება სასიკეთოდ, არ ხდება სამართლიანობის კანონიერების დაცვა, აღსრულება, ვერი აი ამ საზოგადოებაში ტრიალდება ჯოჯოხეთი, რაც გულისხმობს შიდა ზიზღი, შიდა ბრალდებები, შიდა დაპირისპირებები, შიდა კონფრონტაცია და ომი. ამიტომ ერთადერთ გამოსავლად მიმაჩნია ყველა სეგმენტში, ყველა სფეროში კანონიერების დაცვა, ჰარმონიას მოიტანს კანონიერება. თუ არ ვიცავთ კანონებს და კანონიერებას, არსად არ იქნება ჰარმონია. ამიტომ მიმაჩნია, რომ საქართველოში, ქართულ საზოგადოებაში და სივრცეში ჰარმონიის დასადგურებისთვის, ურთიერთგაგების და ურთიერთპატივისცემის დასადგურებისათვის აუცილებელია კანონიერების სამართლიანობის დაცვა, ხელშეწყობა და შემდგომ უკვე საზოგადოება როგორც საათის მექანიზმი ისე აეწყობა და გაიმართება ძალიან ჰარმონიულად და ძალიან მშვენივრად. იმიტომ რომ ქართველებს ზოგადად არ გვაკლია არც სიყვარული, არც იუმორი, არც ურთიერთპატივისცემა, არც ურთიერთდაფასება. პირიქით ზოგჯერ ზედმეტებიც ვიცით, ქება დიდება, პანეგირიკი და ასე შემდეგ და დითირამბები. და ამიტომ ესე იგი ამ ყველაფრისთვის მე ვფიქრობ, რომ აი სამართლებრიობა, კანონიერება, კანონის დაცვა და აღსრულება იქნება ერთადერთი საფუძველი, რომ დაწყნარდეს ის ვითარება, რაც ამ წუთას გვაქვს. ძალიან დიდი დაძაბულობა, დაპირისპირება სოციალურ ფენებს შორის და სხვადასხვა ჯგუფებს შორის საქართველოში. მამა ილია, თქვენც ხშირად გამოგივლენია თქვენი პროტესტი, რომელიც გარკვეულწილად დაკავშირებულია სწორედ იმ უსამართლობასთან და კანონდარღვევასთან. ხშირ შემთხვევაში ჩვენს აი მოცემულ სიტუაციაში, ჩვენს ურთიერთობებში ზოგადად ეკლესიაში თუ ეკლესიის მიღმა, მაგრამ ეკლესიაში ალბათ ყველაზე მტკივნეულია, ვინაიდან ჩვენ გარკვეულწილად გვაქვს პრეტენზია ვიყოთ ეკლესიურები და შესაბამისად ჩვენს ეკლესიო კანონიკა დაწერილი თუ დაუწერელი, ყველაზე დიდი მცნება ეს არის სიყვარული, გვეკრძალება ვიღაცისადმი ზიზღიც, შურიც, აგრესიაც, დაპირისპირებაც. მაგრამ ამისგან მაინც დაცულები ვერ ვართ, იმიტომ რომ ჩვენ სუბიექტურები ვართ, ადამიანები ვართ და შესაბამისად ჩვენ ჩვენი ემოციები გვაქვს, ხშირად ამას მართავთ, ხშირად ვერ ვმართავთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რისი ბრალია ის, რომ დღეს ხშირ შემთხვევაში შეიძლება სასულიერო პირებიც კი, აქ არ არის საუბარი საერო ხალხზე და მრევლზე, სასულიერო პირებიც კი შეიძლება ერთმანეთის მიმართ ძალიან დიდი აგრესიით გამოირჩეოდნენ და ერთმანეთს საჯაროდ შეურაცხყოფას აყენებდნენ. ეს რამდენად სწორია, რამდენად ეთიკურია და რამდენად მართებულია იმ ადამიანების თვალში, რომელიც შეიძლება მარტივად აპკოლდეს და ეს მათთვის გახდეს მიზეზი, რომ ეკლესიაში საერთოდ არიარონ? დიახ, მე ვფიქრობ, რომ აი არსიარულის მიზეზი მხოლოდ ის არ არის, თქვა, სასულიერო პირთა შორის არის ხოლმე დაპირისპირებები, უკვე წლებია. Ну, ეს დაპირისპირებები, რა თქმა უნდა, ეკლესიაში ყოველთვის იყო. მსოფლიო კრებათა ისტორია სხვა არაფერია, თუ არა სასულიერო პირთა ურთიერთ დაპირისპირება, ურთიერთ შეჩვენება, ურთიერთ დადანაშაულება, ურთიერთ წყევლა.
და შემდგომაც უკანასკნელი 20-30 წლის მანძილზე საერთოდ ყოფილა დაპირისპირებები, უბრალოდ მაშინ არ იყო ის მედია საშუალებების ის დონე საინფორმაციო სიხშირის ის დონე, რაც უკვე დღეს გვაქვს ჩვენ აი ამ მეცნიერული სამეცნიერო ტექნოლოგიური პროგრესის პირობებში. და უკვე სადღაც ერთი ეკლესიის კედლებში ნათქვამიც კი უკვე არა იქ ყოფი ჯგუფისთვის არის მხოლოდ გასაგონი, არამედ ვიდეო საშუალებით და ინტერნეტის საშუალებით უკვე მთელმა მსოფლიომ შეიძლება მოისმინოს და გაიგონოს ის სიტყვები. ამდენად, როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ სირთულეებზე, ისე და ისე წევანდელი დასკვნიდან ამოვიდოდი, რომ აუცილებელია იზეიმოს კანონიერება, სამართლიანობა ყველა სფეროში და მაშინ იქნება უფრო მეტი სიმწყობრე, უფრო მეტი ჰარმონია და დალაგებულობა სიტუაციის. მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, აქ არის ასევე ცალკეული საკითხების, პრობლემური საკითხების ანალიზისა და გადაწყვეტის აუცილებლობა. აი მაგალითად, ახლა COVID-ზე ვსაუბრობ და იგივე COVID-ის საკითხები, იმიტომ რომ დლების ნაწილი ქადაგებდა, რომ არ დაიცვათ რეგულაციები, არ გავაკეთებთ ტაძრის დეზინფექციას, როგორ შეიძლება ტაძრის დეზინფექცია ეს კონკრეტ ხელობა. ამ დროს თვითონ პატრიარქის, საპატრიარქოს კურთხევა ბრძანება იყო, რომ დამომხდარიყო დეზინფექცია ტაძრების და ასე შემდეგ. ანუ აი ეს გაცალკეული საკითხების ვერ დალაგება და იგივე ამ წუთას უკვე დადგა ახალი საკითხი, ხომ ვაქცინაცია ჩატარდეს თუ არ ჩატარდეს, მისაღებია თუ არ არის მისაღები. და აქ უკვე, რა თქმა უნდა, ისევ გაიყოფა აზრი. მძლების ნაწილი თვის რომ და ამბობს რომ არ შეიძლება ვაქცინაცია, თუმცა მე მგონი ეს შეიძლება შედარებით მცირე რაოდენობის იყოს. მეორე ნაწილი თვის რომ ვაქცინაცია საჭიროა და სამედიცინო ეს დახმარების ერთ-ერთი სახეა. და აი ამ დროს და აი ესეთი გაუკვებლობების დროს, რა თქმა უნდა, საჭიროა საეკლესიო მართველობამ, წმინდა სინოდმა, საპატრიარქომ ყოველთვის უფრო კაფიო და გამოკვეთილი და დროული, თქვათ, არა უფრო გვიან დაგვიანებული, არამედ დროული განცხადება გააკეთოს და აი ეს ორჭოფობა და გაუკვლობა იყოს ხოლმე გადალახული. რა თქმა უნდა, როდესაც ეკლესია რაიმე გადაწყვეტილებას ღებულობს, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის ამ გადაწყვეტილების ძალიან დიდი სიფრთხილით და ამავე დროს მე ვიტყოდი სამეცნიერო და სწავლულ პირებთან კონსულტაციისა და კონსულტირების შედეგად. მამა ილია, ჩვენ ახლა ეთერში რეკლამის დრო გვაქვს. რეკლამის შემდგომ ისევ დაბრუნდებით, შენდობას გთხოვთ, დაგველოდეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო. რეკლამის შემდგომ ჩვენ პირდაპირ ეთერში კვლავ დაბრუნდებით. ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრონო იმისთვის, რომ იარსებო. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობისა ჩვენის პირდაპირ ეთერში დაბრუნდით. დღეს ხუთშაბათია, ჩვენის ავტორო გადაცემის დღე და ჩვენი ეთერის სტუმარია მანჩესტერის, დიდი ბრიტანეთის მანჩესტერის სამრევლო წინამძღვარი მამა ილია ჭიღლაძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მამა ილია და მადლობა ამ ჩართვისთვის და საინტერესო საუბრებისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ მამა ილია იმასთან დაკავშირებით, რომ ნაწილი ქადაგებდა, რომ ჩვენ ყველა რეგულაცია უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ეპიდემია. ნაწილი ამბობდა, რომ ეს არ არსებობს და შესაბამისად ეს პანიკა არ არის, ვთქვათ, აუცილებელი, რადგან რეალობასთან ახლოს არ დგას ეს მოცემულობა, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ტელევიზიის მშობით ვიგებთ თუ ზოგადად ერთმანეთის მხრიდან. და ამიტომ
ეს მეორე მხარე გარკვეულწილად ვთვლი რომ ცოტა ფანატიკურ დამოკიდებულებას ემსახურებოდა და ზოგადად თქვენ როგორ ფიქრობთ მამა ილია ფანატიზმმა და ზედმეტად აჟიტირებულმა მდგომარეობამ და გარკვეულწილად ღმერთის გამოცდამაც კი რა მდგომარეობამდე შეიძლება მიგვიყვანოს და რის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ? ნამდვილად პრობლემური და მნიშვნელოვანი თემაა. სამწუხაროდ ეკლესიის ისტორიაში არაერთხელ ყოფილა ფანატიზმის მაგალითები, რომელიც ყოველთვის მერე მიდიოდა სექტის გზით, განხეთქილების, სექტანტური ჩაკეტილობისა და გავკუღმართების გზით. და ერთადერთი გზა აი ამ სიბნელის და სექტანტიზმის დასამარცხებლად ეკლესიაში თუ ნებისმიერ სხვა რელიგიურ მიმდინარეობაში არის განათლების გაღრმავება, პირველ რიგში სამდელოებისთვის. სამდელოებას ეხება ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საეკლესიო ადმინისტრაციული მმართველობის პოზიცია, მიმართულება თუ რას შეუწყობს ის ხელს და საიდან გადაიხრება ის საღიაზრისკენ, სამეცნიერო და თეოლოგიური სიღრმეებისკენ, თუ თქვათ უფრო ფანატიზმისკენ, რომელიც ხშირად უფრო პოპულარულია და უფრო პოპულისტური. მაგალითად, აი ეს 2020 წლის ამბებმაც დაგვანახა, რომ ფანატიკოსები ამბობდნენ, რომ აი თუ შენთან ქრისტეა როგორ შეგეხება ვირუსი და სადაც ქრისტეა რა უნდა იქ ვირუსს. და ეს საღვთისმეტყველო კუთხითაც არის აბსურდი, აბსოლუტურად მიუღებელი რამ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ იყო ქრისტე წმინდანებში და ვთქვათ ეგნატე ღმერთშემოსილი ლომებმა შეჭამა, ბასილიდიც დაავადება შეეყარა სრულიად ახალგაზრდას და გარდაიცვალა. ანუ ქრისტესთან ყოფნა არ ნიშნავს იმას, რომ სიკვდილი არ შეგეხება, დაავადება არ შეგეხება. ფიზიკურ სიკვდილზეა საუბარი, ფიზიკურ სიკვდილზე. რა თქმა უნდა, ფიზიკურ ხორციელ სიკვდილზეა რა თქმა უნდა საუბარი და შესაბამისად ვირუსიც არ არის გამონაკლისი, შენ შეიძლება იყო ქრისტესთან და ქრისტე იყოს შენში, მაგრამ ვირუსი შეგვდეს, შეიძლება მოკვდე, ხორციელად შეიძლება გადარჩე გამომდინარე მკურნალობის და იმუნიტეტის მდგომარეობიდან, ხო? და ასევე ხაზგასასმელია, რომ თვითონ მედიცინა, ეკლესია მაკურთხა პირველივე საუკუნიდან. ჩვენ ყავს პირველი საუკუნეების წმინდანები, უვერცხლო მკურნალები და უვერცხლო მკურნალი თანამედროვე ტერმინოლოგიით ეს არის უფასო ექიმი. არც მეტი, არც ნაკლები, რომლებიც კოზმან დამიანი, კვიროსი, პანტელეიმონი და სხვები და სხვები, რომლებიც სამედიცინო იმდროინდელი საშუალებებით, იმდროინდელი წამლებით კურნავდნენ ადამიანებს, ეხმარებოდნენ უფასოდ და სწორედ ამიტომ ეს იმდროინდელი ექიმები თავიანთი დიდი ქველმოქმედებისა და დიდი ღვთისმოსავობისა და სიყვარულის გამო ეკლესიამ წმინდანებად შერაცხა და უწოდა მათ უვერცხლო, ანუ ესე იგი უფულო, უფასო კურნალები. და ჩვენ ეს გვავიწყდება ის, რომ მედიცინა და ნებისმიერი სხვა მეცნიერება ეს არის ადამიანის მიერ ღვთაებრივი აქტი, რადგანაც ადამიანი რა შეიქმნა ხატებად და მსგავსებად მთისა, ნიშნავს არა იმას, რომ ყველამ ვიცით, რომ ეს ნიშნავს არა ფიზიკურ მსგავსებას, რომ თქვა ღმერთსაც აქვს თითები ან ჩხილები ან ყურები, არამედ ის, რომ ადამიანი არის ღმერთივით შემოქმედი, შედარებით ნაკლები მასშტაბით, მაგრამ მაინც შემოქმედი და ზუსტად ამ შემოქმედებითი უნარებით ემსგავსება ღმერთს ადამიანი და ამ შემოქმედებით უნარებში, რა თქმა უნდა, თავი და თავი არის მეცნიერება და მათ შორის, რა თქმა უნდა, მედიცინის მეცნიერება. შესაბამისად, ის სამედიცინო მიღწევები, რაც ადამიანის ნიჭმა შექმნა და გამოიგონა, რა თქმა უნდა, ეს არის ღვთის წყალობა, ღვთის ნიჭი და ღვთის სიბრძნე გადმოსული ადამიანზე, რომ ადამიანი არის კრეატიული, რომ მას შეუძლია კრეაციო, ანუ ახალი შესაქმეებით აღავსოს თავისი გარემოცვა და კაცობრიობა და აი ამ შესაქმის ერთ-ერთი ადამიანური შესაქმის ერთ-ერთი
აქტი არის, რა თქმა უნდა, მედიცინა, მედიცინის მიღწევები, რასაც ჭირდება დიდი გაფრთხილება და დაფასება. ჩვენ მედიკოსებს მაშინ კი არ უნდა მივმართოთ მხოლოდ, როცა გაგვიჭირდება და დავაადდებით და ან კორონა შეგეყრება თუ ან სხვა რაიმე დაავადება, არამედ მანამდეც, როცა ისინი იძლევიან გარკვეულ დირექტივებს თუ რეკომენდაციებს. და ჩვენ, ესე იგი, ქართველების დიდი ნაწილი აღმოჩნდით ესეთი პრიმიტიული მომხმარებლური მიდგომით, არ გვინდოდა დაგვეჯერებინა მედიკოსთა ძალიან კაცრი, მე მახსოვს საქართველოს მედიკოსები, მათ შორის ეს ჯანდაცვის ლიდერების, ბატონ ამუჯან გამყრელიძის, თუ ბატონი პაატას, თუ სხვათა გამონათქვამები, რომელიც ძალიან კაცრი იყო და ზოგჯერ ამის გამო მერე საზოგადოება ძალიან მრისხანებდა, ლანძღავდა, დასცინოდა, შეურაცხყოფდა მათ სამწუხაროდ და საუბედუროდ. არადა მე არ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მართლა და მაშინ როცა თქვა ბატონმა პაატა ინაცემ განაცხადა, რომ შეიძლება კუბოები ვერ დავთვალოთ საქართველოსში და ნუ მოიყვანთ ესეთ დროსო, და საზოგადოების ეს ძალიან კაცრი რეაქცია და ლანძღვისა და წევლის ნიაღვარი წავიდა სოცქსელში მის მისამართით, ჩვენ მართლაც სანაცვლოდ მართლა დაგვიდგა ესეთი მომენტი, როცა უკვე მიცვალებულებს და კუბოებს ვეღარ ვითვლით ყოველდღიურად იმდენია, ესეთი პატარა ქვეყნისთვის, 3 მილიონიანი ქვეყნისთვის, როგორიც არის საქართველო, და აღმოჩნდით, ესე იგი, ლიდერი ქვეყანა COVID ინფიცირების მასშტაბით. მამა ილია, თქვენ ისაუბრეთ განათლებაზე და ისაუბრეთ წიგნიერებაზე მით უფრო სამდელოებაში. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი განათლების სისტემის თანახმად სკოლებში ჯერ კიდევ არ არის რელიგიის სწავლება ძალაში. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რელიგიის ისტორია ხომ არ არის მხოლოდ მართლმადიდებლური რელიგიის ისტორია და რელიგიის ისტორია ზოგადად სოფლიოს წამყვანი რელიგიების ისტორიას მოიცავს, და აქედან გამომდინარე ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ თაობა მომავალი თუ იგივე სამდელოებაში მყოფი ადამიანები აუცილებლად უნდა იყვნენ განათლებულები, ინტელექტუალები, რომ ფანატიზმისგან, სხვა გვერდითი შემოტევებისგან დავიცვათ თავი, მაგრამ ის საკმარისია, რომ ხარ სასული პირი, ეს უკვე აპრიორი იმას ხომ არ ნიშნავს, რომ შენ შეხვიდე სკოლებში და რელიგიის ისტორია როგორც კურსი წაიკითხო და ბავშვებს ასწავლო რელიგია, მაშინ როდესაც შეიძლება შენ როგორც სასულიერო პირი განათლების და მეცნიერების თვალსაზრისით დონეს თვითონ არ აკმაყოფილებდე, მაგრამ ვინაიდან ჩვენთან ტენდენცია ასეთი გაცვია მხოლოდ ანაფორა, ეს არის საკმარისი იმისათვის, რომ პედაგოგი იყო და ბავშვებს რელიგიის ისტორია ასწავლო. გეთახმებით, ამას შეიძლება პირიქით უფრო უკურეაქცია და დიდი უარყოფითი შედეგები გამოიწვიოს. ამიტომ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია არა ის, რომ შევიტანოთ განათლების თუ რელიგიის თუ მართლმადიდებლური რჯულის გაკვეთილები, როდესაც არ გვაქვს რესურსი და არ გვაქვს სათანადო კომპეტენტური კადრი, რომელიც ერთი და ორი ხვარ გჭირდება, ამას ჭირდება ასობით და ათასობით ადამიანი. და თან იმ პირობებში, როცა თვითონ დღევანდელი ქართული სკოლა განუზომლად დაბალ დონეზეა მსოფლიოში და საქართველო, ქართველი ხალხი ასევე ერთ-ერთ ბოლო ადგილზეა ევროპაშიც და მსოფლიოშიც, წაკითხულის გააზრებით, მოსმენილის გააზრებით, ლოგიკური აზროვნებით. შესაბამისად, ჩვენ როცა თვითონ ფიზიკას, ქიმიას და ისტორიას ვერ ვასწავლით სკოლებში ნორმალურად და წერა-კითხვის უცოდინარი გამოდის ძალიან დიდი ნაწილი 11 თუ 12 კლასის შემდგომ სკოლებიდან, ეს პირველ რიგში საჯარო სკოლებს ეხება ეს კრიტიკა, და რა თქმა უნდა ბავშვების 80% 90% სწორედ საჯარო სკოლების მოსავლია საქართველოში. ასეთ პირობებში რაღაც უტოპიური მსჯელობები რელიგიის საგანზე არის არასწორი. მე ვიტყოდი, რომ თეოლოგიის სწავლება და გადამზადება პირველ რიგში სამდელოებას ჭირდება, რადგან არ არის დასამალი, რომ სამდელოების ძალიან დიდ ნაწილს არ უსწავლია საერთოდ არც სემინარიებში, არც აკადემიებში, ისე მიიღეს მათ სასულიერო ხარისხები, წოდებები და ზოგმა ძალიან მაღალი წოდებაც. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი თქვა გიორგი მთაწმინდელმა, რომელიც სემინარია დაამთავრა ან აკადემია ან უნივერსიტეტი, მაგრამ გიორგი მთაწმინდელმა სამონასტრო სკოლა გაიარა ურძლიერესი ცირეწლოვანებიდან და მან
ბერძნული ენა მშობლიურივით იცოდა, ღვთისმეტყველება საუკეთესო დონეზე იცოდა. ამიტომ ეს ჩვენ იმ ძველ მამებს კი არ უნდა მივეთაროთ, როცა არც კი გვაქვს იმათი განათლების ნახევრის ნახევარი, რახან იმათ თქვათ არ უვლიათ და მაშინ არც არსებობდა ხო ოფიციალური თქვათ სემინარი აკადემიები, მაგრამ მაშინ არსებობდა სამონასტრო სკოლები, სადაც ისინი სწავლობდნენ. და ამიტომაც ესე იგი სწავლისა და განათლების დონე არის ასამაღლებელი სამღელოებაში და მაშინ ჩვენ აღარ გვეყოლება ესეთი მსუბუქად და დილეტანტურად მოაზროვნენ, ვინც იტყვიან, რომ რა კორონა არის, კორონა თუ მორონა. აი ესეთი დილეტანტური, ფანატიკური და აჟიტირებული განცხადებები, რომელიც მიგვიყვანს უკვე კრახისკენ, ადამიანების ხოცვა შლეტვისკენ, სამედიცინო სისტემის ჩამოშლისკენ და როცა უკვე დღეს საქართველოში სასტრახოს გამოცხადება ჭირს და სამედიცინო დაწესებულებებში ადგილის პოვნა ჭირს და ბევრი ადამიანი იხოცება იმის გამო, დროულად ვერ აღმოუჩინა ექიმმა თუ სამედიცინო დახმარების ცენტრებმა დახმარება, რა თქმა უნდა ეს უკვე არის ფატალური და კატასტროფული შედეგები, რომელიც სამწუხაროდ სავსებით შესაძლებელია არ დამდგარიყო. თუ ადამიანები მეტი პასუხისგებლობით, მეტი რეგულაციების, მეტი დაცვით გადაიტანდნენ აი ამ ზაფხულს და ასე შემდეგ წელიწადს. მამაილია, თქვენ რაც ჩამოაყალიბეთ და რაზეც ისაუბრეთ, მე ასეთი აზრი გამიჩნდა, რომ დღეს თუ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არის აბსოლუტურ ნიჰილიზმში, თუ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არის დაბრკოლებული და თუ ჩვენ წლების წინ იმით ვამაყობდით და თავი იმით მოქონდა, რომ ჩვენი ეკლესია არის ძალიან ახალგაზრდა, რადგან მრევლის წრეში და მრევლის რიგებში ახალგაზრდები უფრო მეტად შეინიშნებიან ვიდრე ასაკოვანი ადამიანები, რადგან ახალგაზრდები უფრო მეტად დაინტერესდნენ ღმერთით, ეკლესიით, სულიერი ცხოვრებით, სამწუხაროდ დღეს ასე არ ხდება და ეს ყველა ჩვენგანმა ვიცით. და თქვენი საუბრიდან გამომდინარე ხვდები, რომ იქნებ საზოგადოებაც და ის ფრთა ახალგაზრდულებთან, რომელთა ჩვენ ამაყობდით, იქნებ დაბრკოლებულია სწორედ იმის გამო, რომ მათ უამრავი კითხვები უჩნდებათ და ეკლესიაში უმეტესად სამწუხაროდ უნდა ვთქვათ და ვაღიაროთ ჩვენს თავთან ამ კითხვებზე ან არ უნდათ პასუხის გაცემა, ან უბრალოდ ეუბნებიან, რომ ამდენი კითხვა არ უნდა გაგიჩნდეს, რადგან ბრმად უნდა იწამო ღმერთის და გულით უნდა მიიღო ღმერთი. ამ ტიპის პასუხი უკვე პასუხი არ არის იმ თაობისათვის, რომელიც ძალიან მაძიებელია და კიდე უფრო მეტი კითხვები უჩნდებათ. და ეს როგორ ფიქრობთ, ხომ შეიძლება კიდე უფრო მეტად ფატალური იყოს ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ეკლესიისთვისაც და ამით უფრო მეტად დავკარგოთ თაობა, რომელიც შეიძლება ჩვენი ერთდღეს უღმერთობის მხარეს აღმოჩნდეს? ნამდვილად, სამწუხაროდ ასეთი ვითარება და ჩვენ ამას ვერ დავაბრალებთ გარემო პირობებს, და თქვათ ვიღაც ბოროტების ცებნა და რაღაც შეთქმულების თეორიების გამოგონება არ იქნება სწორი, რადგანაც ის კლებამ ველის განცდილად და ეს არის თვითონ ეკლესიაში არსებული პრობლემების ბრალი. როდესაც თქვათ ადამიანი ვერ პოულობს იმ სულიერ თუ ინტელექტუალურ თუ მორალურ საყრდენს და ფასეულობას მისული ეკლესიაში მოძღვრისგან, ის მერე იკარგება. რა თქმა უნდა, მეორეს ხრივ არის თქვათ ამ ქვეყნიური საცდურიც და ის, რომ რწმენა ძნელია და წესების დაცვა ძნელია და არა ეკლესიურობა, ნაკლები რწმენა ბევრად ადვილია და ესეც მოქმედებს, რა თქმა უნდა, ინდივიდის განეკლესიურების თვის, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რას ვთავაზობთ ეკლესიაში, რამდენად ხდება ინტელექტუალური და მორალური დაკმაყოფილება იმ ადამიანის, რომელიც მოვიდა ეკლესიაში, რადგან მხოლოდ სანთლისანთება, ვთქვათ, ხატებთან დგომა, კოცნა, მთხევა ხატზე თუ მოსმენა, ლოცვის თუ ქადაგების, ხო არ კმარ ადამიანის ინტელექტუალური სულიერი გაზრდისთვის და ეკლესია უნდა შესთავაზოს პირველ რიგში ეს ორი რამ, ესე იგი ინტელექტუალური ზრდა და მორალური და სულიერი ზრდა. და ამისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება
ღირსეული და განათლებული სამდელოება, რომელიც შეძლებს რომ ადამიანები მიიზიდოს და არა ის რომ თქვათ ადამიანები დაკარგოს და გაფანტოს. ჩვენ გვჭირდება მოწესრიგებული საეკლესიო ცხოვრება, რაც გულისხმობს ფინანსური თუ სხვა საკითხების აბსოლუტურად კარგად მოწესრიგებას და გადაჭრას. ჩვენ გვჭირდება სოციალური მსახურების გაძლიერება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ეკლესიის სახის შენარჩუნებისთვის, რომ ეკლესიამ გასწიოს დიდი ჰუმანიტარული და სოციალური აქციები. აი მაგალითად ჩვენ ხედავთ სოფლიოში ყველა ეკლესია საპატრიარქო 100,000 დრამის მიერებით დოლარის თუ ევროს ქვემოქმედებას ხდებს იგივე პანდემიის დროს. ეწეოდა პერსონალზე დახმარება, სამედიცინო აპარატურის თუ პირბადეების ღიდვა, დარიგება, ასე შემდეგ. ანუ სოფლიოში ეკლესიებმა აჩვენეს ძალიან დიდი სოციალური ქვემოქმედება და სხვათა შორის პირველი ეკლესია და მოციქულთა ეკლესიაც ასე იყო ორგანიზებული, რომ ქვრივობოლთა და ყველა სხვა მატერიალური რესურსები იყო გათვლილი და ეკლესია, ანუ მოციქულთა პერიოდის ეკლესია დიდ ჰუმანიტარულ საქმეს აწარმოებდა. ანუ ეკლესიაში არავინ უნდა ყოფილიყო გაჭირვებული, არავინ უნდა ყოფილიყო მშიერი, არავინ უნდა ყოფილიყო სამედიცინო დახმარებას მოკლებული. და ჩვენ დღევანდელ საქართველოს ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დეფიციტია. ადამიანთა ნაწილი იხოცება ყინვაში უსახკარობით, ადამიანთა ნაწილი უექიმობის და სამედიცინო მედიკამენტების ნაკლებობის გამო იხოცება და ასე შემდეგ, რადგან ყველაფერი გადამოკიდებულია სამწუხაროდ ფულად რესურსებზე და ადამიანთა დიდ ნაწილს საქართველოში ეს არ აქვს. მამაილია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრებისთვის. სამწუხაროა, რომ ჩვენი ეთერი დასასრულს მივახლოვდა. მე მინდა წარმატებები გისურვოთ. ჯანმრთელობა დიდხანს სიცოცხლე თქვენს ოჯახთან ერთად. მოკითხვა თქვენს მეუღლეს, თქვენს პატარებს, გისურვებთ ბედნიერ დამდეგ შობა ახალ წელს და ძალიან მალე შევხვედროდეთ ერთად კოვიდის გარეშე არსებულ საქართველოში და დიდი მადლობა. წარმატებები და ბედნიერება. ასევე წარმატებები და მშვიდობა თქვენ და მთელ საქართველოს. ამინ. დროებით. დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ ხუჩაბაც ისევ პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებით. ფიქრი მართავს ადამიანს. მაგრამ უმჯობესი იქნება თუ ადამიანი ისწავლის ფიქრის მართვას. აუცილებელია იაზრონო იმისთვის, რომ იარსებო. ფიქრმა შექმნა ხილული თუ უხილავი სამყარო. ფიქრმა გააჩინა ადამი და ადამს გამოუცდელმა ფიქრმა დააკარგვინა სამოთხე. ამერიდან მე მამა პეტრე კოლხი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში შეხვდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.